დაი ოჩემ სწორებაში ჩვენი თბილი თავში საფარი ცარიელი დამბობა გულგატეხილი ვარ აღარაფერი მინდა რა გამახავისებს თავის მოკლა რომ შემეძლოს ვიფიქრებდი მაგრამ ესეც არ ვიცი როგორ კეთდება ძაღლები თავს არ იკლავენ რა იქნა რა გავაკეთო როგორ დავიბრუნო ჩემი კოკო ეთყობა აღარაფერი გამოვა თავს ზევით ძალა არა დააბამენა ალბათ რკინის ჯაჭვით და მორჩება ამით ჩვენი ოცნებები შინ უნდა დავბრუნდე ჩემს პატრონებთან მიმიღებენ მაპატიებენ კადარა სიტყვის ნახოთ უნდა ვცადო აველი მეოთხე სართულზე ხედავ ბინიდან გამოდიან რუსო და კადა სასეირნოდ გამზადებულები კადა მომახდა წინათათი გამკრა თავისებურად მეც მივიალერზე თან სალითვალით რუსოს ვუყურებ ნეტა რას გააკეთებს ხედავ თვალები უბრწყინას მეძახის მოხვედი შესაძაკელო ცოცხალი ხარ ჯამრთელი მადლობა ღმერთს მე მიგუახლოვდი რუსომ თავზე ხელი დამადო ისე როგორც მხოლოდ მან იცის ხოლმე და ბოლოს ჩორნა 2012 წლის ზამთარი. იმ მომბედური დღის შემდეგ კოკოს აღარ შევხვედრივარ. თითქმის 4 თვე გავიდა. გუშინ კი ისეთი რამ ვნახე. გული როგორ არ გამისკტა, არ ვიცი. ვუყურებ. მოდის კოკო. უკან ლაბრადორის ლეკვები მოხვედია. 5 თეთრი ლეკვი. Thank you.